მოდი. ნიკოლო, მოდი ძმა. აა, შეხედე. მერე ვიღაც აი კონკურენტები არიან, კონკურენტები კი არა, ჩემი ძმა. ამას კაცო. შეტრიალდი ძმა. ნახე, თან თვითონ მოითხოვა, მე რა პონტში არ მომეცით. გახსოვს იმ დღეს რო ნახე ჩემი მოტოციკლი, 2 წლის წინ დაკრული შენი სტიკერი ისე რო ზედმოქ სკოლაში გაუკვირდა, ისევ გაქვს და რავი რატომ მოხსნი მეგობრებო. აი კაცია რა, ჯიგარია. ეხა ბიჭო, სხვებმა მithქნეს ფილიშვის ვინ ჩაასვა მოტო. შენ ძმა, ვინ ეს პრეტენზია? არა, ისე რაღა დაუშვენ. შენი მაიკა ვინ ჩაასვა, ე თვითონ ჩაიცვა. კაროჩე ზავე. ჯიმხანაში მე და შენ გვაქვს ერთნაირი ქულები ზუსტად, ხო? ანუ მესამე ეტაპში მე და შენ უნდა ვიბრძოლოთ. ოკეი, დანდობა არ იქნება, ხო? რა თქმა უნდა. ხო, დანდობა და სიყვარულები შეჯიბრის მერე. მთავარია ყველა გავერთოთ. მცირე დანარჩენი დაიქცევ. ჯიო. აბა დროებით ძმაო. იქნება ეს მაინც.